Rustavis 26-ve saqjaro skolashi sastavlo sezoni dilis 9 saatze ganakhlda. Skolis mostavleebsa da pedagogobs protsesis daqeba khalakis khelmzvanelma pirebma miulotses. Stavlis daqebisadmi mizunil ghonizdebas 24 saqjaro skolashi adglobriu mtavrobis tsarmomadgelebi titkmis sruli shemadgelobit estrebodnen. Მასწავლებისა და პედაგოგებისთვის წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული დღე თითქმის ყველა საჯარო სკოლაში ტრადიციულად აღინიშნა. რუსთავის 24 საჯარო სკოლას მაჟორიტარი დეპუტატი ზვიაძიძიგური და ქალაქის მერი დავით ჯიქია ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად ეწვივნენ. ოფიციალურმა პირებმა სკოლის აღსაზრდელებს ნეტბუქები პირადად გადასცეს და სწავლის დაწყება მიულოცეს. საოცარი განწყობაა. აქ პირველ კლასელების ჟრიამული და მათი ხალისი არის გადამდები ყველასთვის, მათ ჰიმნი ეს ფონზე აღმართეს ქართული სახელმწიფო დროშა და ვფიქრობ, რომ ეს გიმნაზია წარმატებულია, რუსთავის ძალიან ბევრი სასწავლო დაწესებულება არის წარმატებული, ტრადიციულად რუსთავი კარგი საგანმანათლებლო მიღწევებით გამორჩეული ქალაქია და უფრო მეტი წარმატება მინდა რუსთავს, რუსთაველ მოსწავლეებს, რუსთაველს, რუსთავის სკოლებს მინდა ვუსურვო. რუსთავში სკოლის დირექტორობის დაახლოებით 40% ახალი დირექტორია, მე მათ უნდა მივლოცო პირველი სასწავლო წელი როგორც ხელმძღვანელის რანგში და წარმატები სურომად ჩვენთვის საკმაოდ ისეთი ყოველთვის საინტერესო იყო ხოლმე პირველი დღე სწავლის. მე რაღაც ნოსტალგიაც კი გამიჩნდა იმისა, რომ აი ეს კარგი როცა პატარა ხარ და ესეთი რაღაც გაურა შემოდიხარ. მე მინდა ყველას წარმატება უსურვო და რაც თავარია კარგად სწავლო. მიათე 13 და 17 სკოლებში განახლებული სასწავლო სეზონი პედაგოგებთან და ბავშვებთან ერთად აღნიშნეს ქალაქის მერიისა და საკრებულოს ხელმძღვანელმა პირებმა. მნიშვნელოვანი დღე არის ეს ჩვენი ქვეყნის ცხოვრებისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის. მე ძალიან კარგად მახსოვს 1 სექტემბერი. ჩემთვის იყო ეს ძალიან ისეთი ამაღელვებელი, ძალიან ისეთი სხვა შემართებით მივდიოდი სკოლაში, რატო? იმიტომ რომ მონატრება მქონდა მოსწავლეების, მასწავლებლების, თვითონ შენობის, შენობაში შესული ოთახში იმ სუნის, რომელიც ჩვენ იმ პერიოდში ჰქონდა და ბუნებრივია ეს გრძელდება დღესაც. ანუ ულოცავ ყველას, წარმატებებს უსურვებ. და კარგი სწავლით ჩვენ ქვეყანას ავაშენ. ეს ახალი სასწავლო წელი ყველასთვის უნდა იყოს ახალი ინოვაციების, წარმატების და წინსვლის წელი. მეათე საჯარო სკოლის ახალ დირექტორს მიულოცეთ დირექტორობა, წარმატება უსურვეთ და ვიმედოვნებ, რომ ეს წელი მთელ საქართველოში იქნება წარმატებული, მშვიდობიანი და ნაყოფიერი სასწავლო წელი. მასწავლებლები მომზადებულები არიან, პროგრამა შემუშავებულია და მთელი შემართებით და ახალი იდეებით ვიწყებთ წლევანდელ სასწავლო წელს. დიდი ამოცანებით მოვედი აქ, რა თქმა უნდა, მისი გადაჭრა მარტო მე არ შემიძლია. მე მაქვს კოლექტივის იმედი, სადაც მოვედი. რა თქმა უნდა, ეს იქნება მოხჩაოხრელი შრომა. ახალი სასწავლო წელი რუსთავის 26-ვე საჯარო სკოლაში დილის 9 საათიდან განახლდა.